კრიპტო ბაზრის სპონსორია CoinMania, შენი საიმედო თანამგზავრი თავისუფალ მომავალში. აა ესე იგი ჩვენი სპონსორები რაც შეგახსენებთ რომ არიან CoinMania.gg და რა თქმა უნდა დღევანდელი დღე არ შეგებოდა რომ არა სასტუმრო ანაკლია. ზამამისად, რა ვიცი, ძალიან იმალობას ვუხდით ამ ადამიანებს ჩვენთვის, ჩვენს მიერ გამოჩენილ პროექტებისთვის, ასევე და თან გემონებიან მუსიკისთვისაც. რა უნდა, მადლობა დიდი და ასევე შეგახსენებთ იმას, რომ ანაკლია იყიდება კრიპტოში, შეგიძლიათ 4 მილიონ დოლარად კრედიტების მიერ კრიპტოში იყიდოთ ანაკლია. განაჩენი ყველაფერი არის, ვთქვათ, ვაჭრობისაგან, შეგიძლიათ ივაჭროთ, შეგიძლიათ ჩვენთან დაკავშირდეთ და ჩვენთან დაკავშირდეთ პატრონებთან. რა ვიცი, სასახად შეიძლება ეგ პრობლემა ისე მოგვარდეს, თუ რაღაც პრობლემა ქვია. რა შეიძლება ფანდრაიზის სისტემა ყო ჩვენ ან შემოწირულობების ცოცხლობს ეს თქვა კრიპტო ბაზარი. შეგიძლიათ წარიცხოთ ახლა როგორც ფიატ ანგარიშებზე, ასევე კრიპტო ანგარიშებზე არის მითითებული ჩვენი ანგარიშები დესკრიფშენში, ეგრეთ წოდებულ სათაურში. და რა ვიცი, ვინც ფანდრაიზერები არიან, მაგათ უკიდეს კარგი სიახლეები. ვაჭრობს კრიპტოვალუტით, მაგრამ შეიძლება არ აქვს დიდი кеში. ეს кеში აქვს სხვა ადამიანს, რომელსაც არ იცის ვაჭრობა, შესაძლოა დამკავშირდა ჩვენ. ჩვენ ვეძებთ ამ ადამიანებს, რომელსაც ექნება პასუხისმგებლობის გზნობა, რომ ივაჭრებს სწორად ჩვენთან ერთად. რა თქმა უნდა, იქნება იქ წაგებაც, იმოგებაც, თუმცა რა გამოსულების ამბავი არის. ამიტომ ვეძებთ ისეთ ტრეიდერს, რომელსაც შეუძლია დაუშვათ ეს ჩვენთან ერთად აციოს საკუთარ თავზე. თელი აგვისტოს განმავლობაში იქნება ტესტი, როგორც ჩვენთვის, ასევე მათთვის. ამიტომ პირველ შესარჩევ ეტაპს ჩვენ ვაკეთებთ, ყველანზე გვექნება ჩართვა, ანუ თქვენთან გასაუბრება, რომ ვინც სურვილი გამოხატეთ და ჩვენთან ესე მარტივად ვერ მოხდება ისეთი ადამიანები. ორი ეტაპი გვექნება, ხო, პირველი ეტაპი 30 და მეორე თუ დაემატება ვინმე, სხვა ჩაინიშნება, თქვათ, მეორე. აა არ ვიცი. აა რა მგონი, აგვისტოში დავიწყოთ ვაჭრობას, всё ეგ იქნება რა. აგვისტოში დავიწყოთ ვაჭრობას, ვინც მოკლედ გადმოვა აგვისტომდე, ეგ იქნება. რა თქმა უნდა, ცოტა ისე მოკლე ვადა არის, მოკლე პერიოდია, მაგრამ რა ვქნათ, მე დაარჩენი კონკურსები, მე იქნება. აა, ოკეი, მე შეიძლება დავატევო. კი, მე იქნება დაარჩენი კონკურსები. ჯერ პირველი უნდა ჩავიაროთ, ასე ვქნათ, გავიაროთ. და მე ნახოთ რა როგორი იქნება და როგორ დაალაგდება. თავი პირობებს თქვენც უნდა დაწყოთ, ხო, რა თქმა უნდა, თქვენ შეხვდებით იმესოს და თქვენ პირობებს იტყვით და ასე მეოთ. პირველი ში გასავლელია აგვისტოს ატესტო რეჟიმი. პირველი გუნდი იქნება ყველაზე მნიშვნელოვანი. პირველი გუნდი დაკომპლექტება, იმიტომ რომ პირველი გუნდი სასახად სხვა მნიშვნელობის გუნდი იქნება და შესაბამისად პირველ გუნდში ვინც მოხვდებით, ბენეფიტები თქვენზე ალბათ უფრო ესე ვთქვა, კარგად და ისე გავრცელდება რა. ეს რა ხდება, აბა, რა ხდება ჩვენთან ახლა? ანუ ნახოთ ბაზარი თუ მოდი მაშინ ჯერ ჩარტები დავიწყოთ. ჩარტები დავიწყოთ. და მე ის მანამდე შენ მობილურში მე გამიხსენი ლაივი რომ კითხები წავიკითხო და იგი. ახლავე მეგობრო რომ და ხო, რა თქმა უნდა, დღეს top 5 coin-ზე გვექნება საუბარი, top 5 coin-ში ხა. პირდაპირ მე თავიდანვე დაკტროლა რამოდენიმე ზრო, ეს არის ერთი X Infinity და მეორე არის Lina, რომელსაც ასე ვთქვათ, ჩემი აზრით პოტენციალი აქვს და კარგი ასე ვთქვათ, საინვესტიციო კაპიტალის მოგროვება შეუძლია. და კიდევ არის რამოდენიმე სამი მაგალითად სამი coin-ი, რომელსაც ამ კვირაში იმარჯვა, იძალეს. ამ სამ coin-ში ერთ-ერთი არის ხოთაშორის Stellar-ი, გაგიკვირდება და ჩემი აზრით თუ მეტეს და ასევე კიდევ ორი coin-ი არის, რომელსაც უკვე როგორ არის ბოლო ორ ნომერს რო არა ბოლო ორ ციფს რო არა ასახელებენ ხოლმე, ხო, იცით და იქ ნომერის ამბავში ეგეთ პონჩი არ დავასახელებ და ბოლოში გამოვაჩინე. კი, ბიტკოინი დავიწყოთ, ხო, მაინც ბიტკოინი როგორც мама კრიპტოს мама დავიწყოთ ახლა ჩვენს ამბავში და ბიტკოინი USDT-სთან გავიხილოთ ახლავე USDT. ოკეი. რაღაცა შვილებები ბაზარზე ისეთი განსაკუთრებული არ ყოფილა, თუმცა რაღაცები იყო, მაინც რო თქვათ, ეს არის ჩვენი დახაზული ტრენდი. აი ნახეთ ეკრანზე 29839-ზე ახლა ბიტკოინის ფასი და ტრენდს უყურებთ თქვენ ამ ტრენდლაინი, რომელიც გავლებული გვაქვს, ჯერ არ არის თქვა ტრენდლაინის მიმართულება არ არის შეცვლილი არც ზევით არც ქვევით. როგორც მაშინ ვახსენე და ახლაც ვიტყვი, რომ აი head and shoulders-ი არის ერთ-ერთი ინდიკატორი, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ ვაჭრობის დროს. ნახეთ, ვაჭრო, ანუ შემოტრიალებული თავი და მხრები, ანუ
თავი არის ქვევით. ანუ თავი რომ აქ იყოს, ეს ნიშნავს რომ ანუ დიდი ალბათობა თქმულია რომ კლებადი ტრენდი გვაქვს. ამ შემთხვევაში, როდესაც შემოტრიალებული არის თავი და ეს თქვა ხრები, ეს მიანიშნებს აღმავალ ტრენდზე. ანუ ეს რას ნიშნავს? აი აქ ვინც მოვაჭრეები ხართ, ანუ თავის პერსპექტივაში ხართ მოვაჭრეები, ანუ ვინც თქვა პოტენციური მოვაჭრეები ხართ, სწორად რო აგიხსნათ, 23 ივლისს აი აქ შესვლა იქნებოდა საუკეთესო ვარიანტი ლონგზე, რომ შესულიყავით, ეგრეთ წოდებულ ლონგზე, ლონგი არის ანუ მატების პოზიცია. აქ რომ შესულიყავით, დიდი ალბათობით კარგად შეძლებდით თქვენი ბენეფიტების მიღებას და კარგად მოიგებდით. რა შეეხება მდგომარეობას, ზოგად მოცემულობას, ჩვენ ხედავთ აგერ ესეთ რაღაცას. ეხლავე ხედავთ ესეთ რამეს. აი მოცულობების ნაწილში მოცულობები დიდად ვერწინავს წინადგეებთან შედარებით. კი, ტრენდი არის აღმავალი ცალსახად, მიყვება ამ ზოლს, თუმცა რაღაცა მოცულობებისთან გამომდინარე შესაძლებელია პატარა ვარდნა ვიხილოთ. თუმცა მე მაინც ველოდები, რომ ეს ყველაფერი, ანუ ეს ტრენდი ცოტა ხანი შეიძლება არ შეიცვალოს, higher low დაფიქსირდეს, ანუ ნებისმიერი ამაზე ზევით ნებისმიერი რაც დაფიქსირდება higher low-ა და ნიშნავს, რომ 4 საათიან ჩარტზე ჩვენ ეს ტრენდის ცვლილება სასახად არ გვექნება, აქედან გამომდინარე მიუყვებით ისე ეს თქვა მატების დინებას, თუ ასე შეიძლება ითქვას. სხვა რაც შეიძლება, თუმცა მაინც აი ვაჭრობის ნაწილში, მაგრამ თან ანგარიშის რომ მოახსენოთ მოვაჭრეებს. კი, თუმცა ვაჭრობის ნაწილში ჩვენ გუშინ გავხსენით პოზიცია კლებაზე და ვთქვათ წარმატებით მიდის ეს ამბავი. ანუ ეგ იყო წმინდა სკალპინგის ამბავი და წმინდა 1 საათიანი ჩარტის დაკვირვებით ამბავი. აი 1 საათიანი ჩარტიც რო განვიხილოთ, 1 საათიანი ჩარტი რო განახოთ, მოკლედ აქ ცოტა განსხვავებული სურათი იყო. და რას მოიცავს ეს ჩვენს განსხვავებული სურათი? აქ იყო დაფიქსირებული high, ანუ მაღალზე მაღალი წერტილი, ანუ ამაზე. თუმცა ის მაღალი წერტილი ვერ დაფიქსირდა. რა თქმა უნდა, ტრენდის ცვლილება რო დაკონფირმდეს, ჩვენ გვჭირდება დაბალზე დაბალი წერტილი, რომელიც ამ წუთას არ ჩანს, თუმცა შესაძლებელია ეს, ასე ვთქვათ, განვითარდეს მოვლენები ამ მიმართულებით და ვიხილოთ, როგორც წეგანა აღნიშნე, პატარა ვარდნა ბაზარზე და შორტსეც ამიტომ არ შესული. თუმცა სტოპები ისეთ ადგილას გვიყენია, რომ ანუ კარგად გვაქვს მოკლედ ესე მენეჯმენტი, ესე ვთქვათ, თახის მენეჯმენტი კარგად გვაქვს გათვალისწინებული და ვეცადეთ, რომ მაქსიმალურად სწორი და მაქსიმალურად ესე ვთქვათ, წყობრი ყოფილიყო ჩვენი შესვლა ამ პოზიციაში. სხვა ვისაც გაინტერესებს მაგალითად სხვა კოინები, შეგვიძლია სხვა კოინების გავეხსნათ, იქ ტელემი ხომ მეგონა ახსენებული, ტელემი პოპულარულია. ჩვენ შეგვიძლია ხომ რომ ავტო დღე ავიწყოთ, ტელემის დღე, ან ტელემის დღე რო იყოს ხომ ტელემ. ო მანამდე შეგახსენეთ მეგობრებო, აი თუნდაც ჩვენი ვაჭრობის ხალხს, რომ ესე იგი ჩვენ პოზიცია გავხსენით 39920-ზე კლების, ხო? კი, შორტის პოზიცია გავხსენით 39920-ზე გუშინ. როცა გამოვიდეთ უკვე ლონგიდან, დავასრულეთ ლონგიდან პროფიტი რო ავიღეთ. 14x-ი დავაყენეთ უკვე 10x-ის მაგივრად. თუმცა ნუ შესაბამისი სტოპ ლოსით და სტოპ ლოსი ვიყენია სადღაც 51401-502-ზე ოდიშით. და ქვემოთ მოგებების აღება გვაქვს სამ ნაწილად განაწილებული. პირველი გვაქვს 38811-ზე, მეორე გვაქვს 37253-ზე და მესამე გვაქვს 36811-ზე. მახსოვს ზუსტად? კი, მახსოვს და მაგი. ხო და მოკლედ აი ეს 25% ვიგებთ 38000-ის ნაწილში, 25% ვიგებთ 37000-ის ნაწილში და 50% ვიყენი 36000-ის ფარგლებში. თუმცა თუ ნახეთ რომ მოცულობები გაიზარდა 25% ავიკეთოთ 36000-ის ფარგლებში და უფრო ქვემოთ ჩავყვებით ბიტკოინს, ნახოთ რა მოხდება, მაგრამ დეჯერობით ეგეთი ისეთი სურათი აქვს. ნახეთ თუ თავისი ტელემი რო ფამთი მოიდია, ადიბზიკო იქეთ, ხრებს და თავს ადიბზიკო იქეთ. ოთო ან ხრები და თავი და აი ხარი, ხო აი ხარი და აგერ თავი, ანუ ეს ძირითადად მანიშნებელია, ხო შემგრუნებული არ არის. მანიშნებელია ხოლმე, რომ შესაძლებელია ვარდნა ვიხილოთ. თუმცა აქეთ აქ როგორი ამბავია,
როგორც ჩვენ ამბობთ ხოლმე, ანუ ბიტკოინის ჩარტსაც უნდა დააკვირდეთ ხოლმე, მარტო ტელემის მიხედვით არ უნდა გადაწყვიტოთ რაღაცების გაკეთება. თუმცა რაც შეეხება ხრების და თავის ამბავს, ტელემს შეიძლება კლება მოყვეს. თუმცა აი ხედავთ, რომ აღმავალ ტრენდზეა ტელემს რა. უბრალოდ ნებისმიერ დროს შეიძლება ჩაიწყვიტოს ეს აღმავალი ტრენდი და შეიძლება ქვევით სხვა ვიხედოთ. თუმცა აი ხომ რაც გეკნებათ გამოუშვით. თუმცა აი ვოლიუმის ამბავს თუ შეხედავთ და მოცულობით ამბავს თუ შეხედავთ, ნახავთ რომ მოცულობებიც ეს თქო თავიდან კარგი იყო, ცოტა მაპება იყო, თუმცა ახლა დიდად რაღაცა ესეთი განსაკუთრებული მოცულობები არ აქვს. ხო, რა შეხება თვითონ საპორტებზე ვიტყოდი, თუ გადაწყვეტთ რომ შორტსზე შედიხართ სიმფაზე, თუ ეს გადაწყვეტებას მიიღებთ, საპორტს რაღაც რა რეზისტენს გეტყვით, პირველი რეზისტენსი ეს არის 0.35 ცენტი და 12 რა, ანუ სადღაც აი ამ ზონაში დააყენებთ პირველ, ასე ვთქვათ, პირველ რეზისტენს. რა შეხება მეორე რეზისტენს, ზეგი ჰორიზონტალური ხაზები იმედა ცულს ხო? თაი რა ხო? ასაც ხედავთ? ა, ოკეი, ხო, იქე მითი რა. კი, ანუ ის არის, რა ქვია, რა ხდება, ციავთ, ეხა ჩვენთან აქ. ხო, აქ ესეთი ამბავია, რომ აქ რაც ტრე ჯაც კონცემულობა, ეს ოთაი ფაი არის 15 ცენტი. ა, ესე იგი ოთაი ფაია თავისი რეზისტენსი. ხო, ანუ აქა ეგ არის. ფოთაშულებრივიცა, იმიტომ რომ ფოთაშულიც რა არის, შორს არ არის ამ იმიდან ამ ორთაიმ ფაილი 32-ია რა. ხო, ესე იგი აი მაგალითად კლებაზე თუ სიტყვაზე აი გადაწყვეტ და მაგალითად ჰედენჩოლდეს სამბოს გამოიყენეთ, ჰედენჩოლდეს რაღაცაა ეს ჩამპონის თავიდან ხრების ინდიკატორი. ხო, თავიდან ხრების ინდიკატორს თუ გამოიყენეთ ამ შემთხვევაში აი აქ შეგიძლიათ თქვათ სტოპ ლოსი დააყენოთ, რომ თქვენი თაქა არ წააგოთ თლიანად რა. და რა ვიცი, რაც შეხება 80 აქვს ATH-ო, ან all time high 80 აქვს. სავარაუდოდ ეს შეიძლება დალის ტულის ბაინანსი დალისვის დროს მაქსიმუმი რა საფიქსირებდა. აა, ოკეი. ხო, ხო, ეს მაქსიმუმია. აქაც რასაც უყურებ თეზერის იმას რა ქვია, პატარა იმას უყურებ. USDT-სთან მიმართებით აქვს მითონ ეგ. აა, ეგ შეიძლება, მაგრამ ანდაც იქნება რა ბაინანსის ის იქნება, რომ ზემოდან დაიწყება რა. ვერ ფუნშავე. როგორ არის შეფუნშავება? შეგიძლია შოთი რომ ნახოთ ხო რა. აჰა, შეგიმკუშავ ახ. შეგაციძავ, შემიმკუშავ. ხო. შემიმკუშე. აჰა. ასე? ო, არა, ხო, არა. ხო და არა, არა, აგრე არის. აი, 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 კიბა. აი, ჯიგა. ბატონო, სწორია. მადლობა. ჯიგა. თან 80 მილიონი დოლარი აქვს მაგას ოქანი ხარ. ხო. აა, ოკეი, დაიცა. 80 დოლარი. რა პატარა, არა, 1 და რაღაცა. 1 დოლარი და რაღაცას. აი ჩვენ იქამდე მაინც არ დაგჭირდება, იმიტომ რომ თუ შორტზე შევად 80 დოლარამდე ხო ხო არ გაგვაგია შესაბამისად. აა, ტელემის 80 დოლარი ჯერშორი. შესაბამისად აგერ მეორე თქვა რაც შეიძლება გააკეთოთ, მეორე რეზისტენს და შეიძლება დააკეთოთ სტოპლოსი. ეს არის თქვა გავალოთ ჰორიზონტალური ზონა 17-ის. მეორე რეზისტენსამდე ტელემი თუ მივა ახლა. ანუ მე გირჩევდით რომ ძირითადი ნაწილი მაინც ალბათ 70 15 ნაწილის სტოპლოსი აი აქ ჩახსნათ და დანარჩენი 25 ჩახსნათ ზევით, იმიტომ რომ ამის ალბათობა რომ იქამდე ავიდეს ალბათ ძალიან ცირია, ასე ვთქვათ რა. და იმის ალბათობა რომ იქამდე ავიდეს, ასე ვთქვათ, არის ვაკარი გვეკითხება, უკვე გახსნილ პოზიციაშიო, isolated leverages გაზრდითო liquidity price-ი რა მაინც იგივე რატომ რჩებაო. ბაქარ აი რომ რაღაც ნაწილ მოგებას რო აიგებ, თუ დააკვირდები liquidity price აიწევს ზემოთ. დავი მე ეგრე მაგ. აა, მეც ანუ რაღაც იმანთო ის იმის სისტემა, ანუ მანდრო აიზოლეიტზე მაგალითად როდესაც ვაჭრობდა თქვა შეკვეთი პოზიციაზე 38000 და კლებაზე ხარ, ხო, და დაგიკენა 42000. მაგ თუ თახას ამატებს ესეთ ლიკვიდურობას იმატებს, მაგრამ გააჩნია სად შედიხარ მაგ თახით. და მაგას აქ, ხო, მაგას აქ მნიშვნელობა. არა, რა შობა იცი ბაქალავრს კითხულობს დღეს დივით საუბრობთ. აა, მაგალითად შევედი 10x-ზე რა, 38000-ზე და მე 37000-ზე რო ჩამოვიდა, დავამატე 30x-ზე. ლონგზე ხარ თუ შორტზე? შორტზე ვარ.
დავამატე 30 X-ზე, ანუ გავზარდე ის და ამ დროს რატო არის, რატო ავიკლებსო liquidity price-იო და ამ დროს იმიტომ რომ მე ეგრე მეც მივხვდი მან isolated ვაჭრობის დროს არის რომ ის იმას ანუ რა მოწურავს, მაგრამდე არ შვებაა, არ უცნობს. ხო, ანუ სიმართლე გითხრა მე მაგას არ ვიყენებ ხოლმე და შეიძლება არ ვიყო კომპეტენტური მაგას რომ სწორი პასუხი გავცე და მაგრამ არ არის პრობლემა მაგის გარკვევა შეიძლება, თუმცა ნიკო მე არ ვცნობ ხოლმე მაგას რა ლიკვიდურობას არ ვცნობ ხოლმე, იმიტომ რომ ეგ არ არის სწორი სტრატეგია რა, მოძრაობა ლიკვიდურობის შეცვლა. მოძრაობაში ლიკვიდურობის არა, ანუ შენ გულისხმობ ლევერეჯის შეცვლას. ლიკვიდურობას არა, არა, ლევერეჯის შეცვლა, მაგრამ ანუ აიზოლეიტი თანხას როცა ამატებ ხო, ესა X როცა ამატებ ხო შეიცვალოს. ხო და მაგას არ ხშვები ხოლმე მე რა, არ ამატებ ხოლმე X-ებს რა. ხო, მაგას ხო X ლიკვიდურობას როგორ ამატებ მერჯიზე? კი, ლიკვიდურობას, კი, ლიკვიდურობას ყოველთვის. ლიკვიდურობას კროსი საერთოდ ვაფშე ავტომატურად ამატებს, თუ თანხა იგიდებთ, მაგრამ ნუ კროს არ გერჩევ ვიც დამწყებები მიხართ, იმიტომ რომ მან უფრო მეტი არის კი, რომ საერთოდ მატარებელმა ისე ჩაგიაროთ, რომ საერთოდ ამბავში არიყოთ რა. ხო, მაგრამ მან ლევერეჯის ამბავში ის არის, რომ რაღაც ეტაპამდე გაძლევს ბაინანსს, როგორი თაი ნათხოს ეს ხის ამბავი არის ფაქტობრივად. ნათხოს შენ შენ თანხი და შეიძლება უბრალოდ შენ თანხას აფიქსებ, რომ რა თანხა უნდა წაიღოს ბაინანსმა თუ ლიკვიდურ ფრაისამდე მივა. როდესაც დებ თავიდან არაფსაც არ იმას არაფს არ გიწევს ქვემოთ ან ზემოთ ლიკვიდურ ლიკვიდიტის, მაგრამ მე მაგალითად მე მეგრევ შემოდი ხოლმე დიდი X-ებს რომ ამატებდი, სხვადასხვა 50 X. ო, იქ კი X იმატებდა, მაგრამ ლიკვიდურ ლიკვიდის პრაისი იმატებდა მხოლოდ მას შემდეგ, რაც თუნდაც აი ის ნაწილი გაივლიდა რა და გამოვიდოდი და დაუშვით რაღაც პოზიციიდან. მოკლედ რაღაც ფიქსაციას გავაკეთებდი, მაგდროს უკვე ცვლიდა რა თვითონ. იმიტომ რომ რაღაც დრო ჭირდება მგონი მაგას რომ შეცვალოს გამბავი რა. თუ სწორად მიხვდი მე რა თქმა უნდა კითხვა, სადაც მეკითხება თუ არა და მე მგონი ხო, ეგონი ეგ იკითხა რომ 10 X და თუცა არა პრობლემა რა, მოგწეროს PMF-ს და შეიძლება ჩვენ მინდა კიდევ ADAS და Ethereum-ის ჩარტები ჯიგარო. ეხლა ADAS-თან დაკავშირებით რა ხდება? სამური ნია დავარგია, დაუბერა კარგად. ეგობრებო, ვინმე თუ გიყურებთ და CEO-დასაც თან უყურებთ, გითხარით რა დროს იწყება. იო, ამბავში ვიყოთ რა. და რა ვიცი, მაშას უბოცავ. XS-ზე რა სიტუაცია? XS-ი რომელია გიორგი? აი შემახსენიაბა. XS ეგრე ქვია, coin market-ებზე რო ჩაწერო, კიდე პლეგი ამომიგებს, ხო? XS-ი არ მახსოვს რომელია და მე ვნახოთ აბა XS. XS. AXI XS. აი XS. მე არ მახსოვს. ერთი რაღაც ვიცი, თუ ერთი მგონი და. რა ვიცი, სხვათაშორის ახლა რაც ბოლო სიახლები რა წამოვიდა, ტეზერსაც რა პოზიტიური სიგნალები აქვს წესით და ყურადღება მიაქცეთ მაგ ამბებს, იმიტომ რომ რაღაც პროცესებია დაძრული, თუნდაც ბაინანსთან დაკავშირებითაც. ბაინანსის რაღაცებს ხაფორტობს. სიმახლეა თუ არა ჯერჯერობით არ ვიცით, ანუ წყარო, ანუ ასე ვთქვათ, სანდო წყაროდან ინფორმაცია ვერ მივიღეთ. CNBC-ს და მსგავს რაღაცებს, რა ვიცი, აზრი არ აქვს მე რას დავაკვირდი კრიპტოვალუტებში, ყველაფერს იტყვებიან ფაქტობრივად, აზრზე არ არიან რასწერენ. ჰაერში მოძრაობენ, კრიპტო ბაზარს უფრო დადასტურებული ინფორმაციები აქვს ვიდრე CNN-ს ან CNBC-ს. თავის იმაზე ხოლმე სტატიებში ისეთ რაღაცებს მოთხრიან ხოლმე იქ რა. ხო და ერთ-ერთი ყველაზე კარგი პლატფორმა რომელიც არის, არის Twitter-ი და ორიგინალური ვინც არის, მოკლედ რომ ვიზდეს არის ეგ ინფორმაცია, იმის მიერ თუ არის გაზიარებული და დასტურებული, მაშინ ეგ ნამდვილად ეგრია. ხო არა და ისე ტვილი საუბარია რა. ADAS რაც შეიძლება, თუ ესეთი ამბავია, რომ აი თქვენ ერთ ეკრანზე გამოგიშვებთ თვითონ ჩარტი და ნუ კლების ტრენდი გვაქვს ADAS-თან მიმართებაში რა, მიუხედავად Bitcoin-ის რაღაცა პატარა ჯობებისა და სპიდათის რაღაცები არ შეტყობია რა. Ну, კი, პატარა მონეტებზე შეიძლება თქვა, რომ აი რაღაცა დაქონდა, მაგრამ ну, სამ სასახეთლების ტრენდი არის, თუ მოყვებით, თუ მოყვებით. აა, X Infinity-ზე მქონდა ხო დღეს გადამეთი X, ეს კიდე სხვა არის ხო და კი, ანუ ეგ ზუსტად მაღაზიებ მქონდა, მაღაზიებ მინდა დღეს საუბარი, რომ X Infinity არ არის მოკლედ ასე ვქოთ ფეხებს დასაკიდებელი პროექტი. ჩემი მე თუ მკითხავთ ერთ ახალ პროექტებს თუ ეძებთ, თავარი სამიზნე უნდა იყოს ეგ პროექტი. კიდევ არის რამოდენიმე რომელსაც ასე ვთქვათ ტესტავ და ვარჩევთ. მე რაც გადავხედე, რა ვიცი, ჯერ მარტო პროექტის დამფუძნებელი და შემქმნელები ვინც არიან,
ტაილანდში და მალაიზიაში და სილიკონ ველიზეც გასული ხალხი და რავი ინვესტიციები მოპოვებული სადაც 17 ასაკში რომ პირველ 500 მილიონს მოიპოვებს ტიპი აი ეგეთი სასტავი არიან რა თქმა უნდა შეიძლება აქ აიყოს ჩვენი აზრები და ეგეთი ტიპები მაგალითად აღმთები არიან და ასე შემდეგ მაგრამ ფაქტი არის ერთი რაღაცა რომ რავი ჭკვიანი ხალხი ყავს უკან იმიტომ რომ პროგრამირების კუთხითაც ერთ-ერთი ძლიერი პროგრამა პროგრამირების ყავს აი რაღაც რომ მოაქტივს უკვე სად რაღაცაში ძლიერია ფაქტია რა. ფაქტია, რა. თაღლითი იყოს, ვაფასებ ეგეთ თაღლითებს, სილიკონ ველიზე თუ 500 მილიონ დოლარს ეგეთ თაღლითურისკენ მიდაქვს, აღო, რავი, სასავლი ქონია რა, ხალხს მაგის. გილოცა უნდა უთხრა. გილო, რომილოც ყველა დიდი სკამი ყოფილა რა, ეგეთი ამბავია. პრინციპში მე სტარტაპ გრაინდ რაღაცებს ცოტა ისე უყურებ სკამ ამბავში რა. დიდი თამაშისავითაა, მაგრამ და სილიკონ ველი ვაფშე სხვა ლეველია, საერთოდ დონეა. საერთოდ სხვა თემა მიდის. ხო და ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი პროგრამისტი ყავთ ასევე დამფუძნებლად, რომელიც სხვადასხვაშორის ასევე EA თამაშებშიც EA თამაშებში ჩართული არის. ერთ რამოდენიმე თამაში, სხვა თამაშების, უბრალოდ სახელები არ მახსოვს, ახლა მაგათი ისა აქვთ, რა ქვია, შექმნილი აქვთ, ნამუშევარი აქვთ, პროექტის მენეჯერები იყვნენ, შექმნელები იყვნენ, დაფუძნებლები, CEO ფაუნდერები იყვნენ, რა ვიცი, ბევრი გამოცდილება აქვს, ძალიან ახალგაზრდებს და რაც გააკეთეს ახლა აქ როგორ რაღაც არის რა ეკოსისტემა რა აქ ამ ექსი ინფინიტის ერთი ხო NFT უეჭველი აი ის პერსონაჟები რაც აქვს მოკლედ იმ ამბავი და როგორი თამაშია რა ფაქტობრივად 2D თამაშის მსგავსი ამბავია რავი რაღაც ისინი კარტები ასე ვქოთ პოკემონის პონტი არის რა რაღაც სკილები გაქვს და ბოდიშით ისრო ისია რა იმამდე არაფერი გეტყვის თუ რაღაც ხო ხო ექსი ინფინიტამდე არაფერი ერთი. ხო და რა ზოკეი. აკეთე ხვალ გაქრეს. სა მაგალითებია. ხო და მოკლედ, კაროჩე, მოკლედ რო ვთქვათ, ეგეთი ამბავია, რომ ექსი ინფინიტი ჩემი ამ კვირის ყველაზე ნომერ პირველი ფავორიტი კოინია, განსაკუთრებით თამაშებს შორის, თამაშის ეკოსისტემა რო აგიხსნათ, ახლა რა ხდება. ესეთ სკილები აქვთ, ამით დადიხა რაღაც რუკა არის და ამ პატარა დავი გოჭია თუ რა, რაღაც თავის სამყარო, მოკლედ თავის რაღაცა ну иса арсеба არის ფერადი მსუქანა და იმა ისინი აკეთებ კარტები უნდა აწყოს რაღაც სკილებს აკეთებ და ამ სკილებით რა ვიცი ხან უტებს აკეთებ ხან რაღაც კომბინაციებს აკეთებ და ებძვი რაღაც ტიპებს რა და გადადიხარ ლეველებზე და ამ ლეველებში იღებ მე ექსი ტოკენებს ასე ვთქვათ ექსი ის ეს AXS ტოკენებს ენა დამება რა იმე აი დამება ოკეი. ხო და აი გიორგი წესო მიჭებო კრიპტო თამაშებზე გააკეთეთ ერთი გადაცემა. აუ ბაზარი არა, დასმისავა. რამდენჯერ მინდა რომ აი თამაშების იმაზე ვილაპარაკოთ რა. აი თამაშებზე თუ უეჭველი. PlayStation-ს ეს დაჯდება და ეს 2000-ში არ ვიცნობ. მე რა ეს არ ვიცი სად არის ბავშვი. ზის და მე ხო ტოკენებს აგროვ. აი Call of Duty, Battlefield-ი, თუნდა PUBG-ს ბაზარი არა, ჩემს PUBG არაფერი არა. პატივცემ ხო PUBG-ს. იყოს ჯანდაბას. ეგეთი ამბავი, აი Dota თუნდაც WoW-ი და ეგ თამაშები თუ ჩაამატა. FIFA-ში აღონ ძალიან ძლიერი და გადაცემა დამთავრდება და ჩაჩაიდე ლაივ ჩარტი ლაივ ჩარტი ექვსი ფუნტს რომ აუგებ უნდა მერე გადაცემაში არ დაჟდეს და აქ ამ ქვეული არ მიყოლები კიდე თქვენ გიფრთხილდები თორე ამას ბურცა დავანახე ლაივ ჩარტვა სტუმული თოთ იქნება ხო ადას რომ დაუბრუნდეთ აუტო ხო ადას დაკავშირებით რა ხდება ადასთან დაკავშირებით ბიჭო გვაქვს კლების ტრენდი და თუ რა ახლა დიდი ანდის რა ავიღოთ, ანუ მოკლე პერიოდი რა ავიღოთ, ეს შეიძლება თქვა რომ რაღაცა ზევით მიდის, მაგრამ მოკლე პერიოდს არ ავიღებ. მე ავიღებ 2 ივნისიდან 3 ივნისამდე პერიოდს 24 საათიანს ვაკეთებ რა. აქ ვითომ ეს თქვა ჰედენს შოლდერსი გაკეთდა, რომელიც ჩემი ახლა გამოხატული გავს თვალებს და წვირს, ნატალია და ადამიანს გავს თან თავის პირით და მთელი ამბით, მაგრამ შეიძლება დღეს ჭამე? ეს და ჯამი ვარდი რა ხაი FIFA მეთქი რო უხსენებს იო ბოლომდე დაიმახსო ეს პადაჩემი ექნება მაგარი თელი გადაწევა ეგ ხოდა აი აღმავალად შეიძლება ვივარაუდოთ აქ რა რა პატიოსანი წარმოდგენები გაქვს ფანტაზიები გაქვს ეს ხვიზა თვალებს თუ გავს
ხო რა ვი მე სხვა რაღაცას არ გამიხდი. ხო მაგას გავს. დავი არა თვალე. ხო არა კი ბაზარი არა. აი აგმავალი ამბავი არის ანუ აი თქვა ხრების და თავის კომბინაციას და ინდიკატორს თუ დავაკვირდებით ანუ უნდა ვალაულობდეთ რომ ტრენდი აგმავალი ვარ თუმცა რაღაც კონფირმაციას ველოდებით და რა შეიძლება დიდ სურათს ან ხრების ტრენდი შესაბამისად მე მაგალითად ლონგზე აქ ჯერ არ შევიდოდი რა. ვოლიუმებიც არ მომწონს დიდად ეს მოცულობებიც დიდად არ მომწონს. თქვა თუ გადაწყვეტ რომ შორტზე შეხვიდეთ პირველი საფორტი შეგიძლიათ პირველი თქო სტოპოს შეგიძლიათ $1 და ავი 32 ზონაში დააყენოთ, მეორე შეგიძლიათ დააყენოთ 1 და 40 ის 51 ზონაში და ну ესეთი ამბავი არის მაგ ორი სტოპოსი შეგიძლიათ დააყენოთ. ბაქარმა ლაინეიჯ მეორეცო ლაინეიჯი ნამდვილად თავის დოტაში მომიგებს უნამუსოა რა ფიფაზე რომ ლაპარაკობს ექსიტოს მოუგებ მე ვამბობ რომ დოტაში მომიგებს პინგ-პონგშიც მომიგებს ასნა მოუგებს. აი ხა დანარჩენი ეს ეგ ჯოგბურთი მორტალ კომბატი ფიფა ეგენში ხასრი არა აჰ ბიჭო აჰ ხა მაყურებელს შე პატივს თორე აქ და გიტორე ლაივ ჩატლის და მაყურებელს გეთამაშებოდა. სხვათაშორის ვიჩერს და ვალჰალას ასასინებს სხვათაშორის აქვს შანსი ბლოკები დაამუღა აქვს შანსი რომ ვა მაგარი აი მაქს ასტავს აქვს შანსი რომ გადავიდნენ კიჩო ისე რა ვიცი ისე მე მგონი იმგეს კითხულობდი სადღაც ავთო რომ უბისოფტი აპირებსო აი მაგალითად სკინებს და რაღაცებს ხო კიდულობ შენ თამაში უბისოფტი აპირებსო რომ კრიპტოში გაუშვას ეს ისაო გაყიდო ოფიციალურად მაგრამ რაღაცა წყარო არ მესანდოა რა იმიტომ რომ ზოგადად გეტერზე ვიღაცას game ინდუსტრია ადრე თუმიან ყველაზე სწრაფად გადმოვა კრიპტო სამყაროში ვიდრე სხვა. კი, იმიტომ რომ ციფრული ამბავი მაგათთან ყველაზე ახალია. ზაქაიძესთან საუბრობდით ჩვენ, მაშინ ქონდა ზუსტად NFT-ის ნატრიში საუბარი რა. ახლა რა როგორ ტრენდია, იცი რა, სწორედ მე მაგას ვეთანხმები რა, რომ ტიპები ჯერქნიან სამყაროს, ანუ პროდუქტს, რაღაცა შიდა სამყაროს ქნიან. ხო და მე ამ ციფრულ სამყაროში ჯერქანხო იცი რა ზიქტი და ფულს ქეშს. კი. წარმოიდგინე ახლა წარმოიდგინე skills რო ყიდულობო კრიპტოვალუტაშიო, ანუ NFT-ს რო ყიდულობ რა და ეს NFT არის skill-ი რაღაც მაგალითად. რაღაც ასე ვთქვათ დოტაში არის მაგალითად რაღაც ის რავი იმის ფარი ასე ვთქვათ რა. აი ხა მე მაგალითად ხო ვიტყვი მაგ ინდუსტრიაში ავ თუ რა ამ gift card-ები დამაბობში და ბევრი საიტია ძალიან რომელსაც მე თვითონ ვიყენებდი თქვა და ბევრი ის არის Tetra ის არის რა ქვია ნუ თქვა სელერი ვიც თქვა კრიპტოში ამ გადახდეს უკვე იღებს და ეგ დამატებითი კომფორტია ხოლმე იმისთვის რა ამ სამყაროსთვის და დამატებითი ამბავია მე მაგალითად ბოლოს უკვე კრიპტოში ლაიტკოინში ყიდულობდი ხოლმე და მაწყობდა ხოლმე ამბავი და ბიჭო არა ეგრეც უნდა ქნა რა ვიცი რა დროს ქეშია ბოლოს ბოლე ჩვენ აქ აუ რაღაც იმას მომდი ამინდოდა იცი X Infinity-ს ისმინდოდა მეჩვენებია ინტერფეისი გუშინ ვაჩვენე მაგრამ მაინც ვაჩვენე და ხო მეორე რაზეს გადავალთ მეგობრებო იქნება ლინა ლინა ჩემი აზრით არის ერთ-ერთი კარგი დიდი პოტენციალის მქონე კოინი განსაკუთრებით ამ პირაშიც და წინა კვირებშიც მან ჩემთვის ეს დაადასტურა რა შეყარებული ვარ ლინაზე როგორც ასე ვთქვა ლუნაზე ისე რა აუ რა შვება ეს ხო რაღაც წენდობის დავაკვირდი რომ ხო არა ეს სავარაუდოდ არის ჩემი ლეპტოპის ბრალი იმიტომ რომ სიცხე და ზემ დააჭირა ჩემს ლეპტოპს escape from reality ამ კვირაში მე მაგალითად დიდი სამონეტ ვიაჭრებდი BNB-ზე ვიაჭრებდი ლინაზე ვიაჭრებდი X Infinity-ზე ვიაჭრებდი კიდე რაც ჰქონდა ლაიტკოინზე და ეგა არა ამ პირაში ეგ იქნებოდა მაგრამ კიდევ არის რამოდენიმე პროექტი რომელსაც ყურადღება უნდა მიაქციოთ ეს არის ლუნა ანუ ლინა და ლუნა სხვადასხვა არის ორივე მნიშვნელოვანი პროექტია ჩემი აზრით მე ახლა ლინა დავამატე ცოტა დავამატე ხო და ნახოთ რა იქნება რა ნუ ტელი თავისთავად ტელი უკვე გავიარეთ გითხარით აგიხსენეთ ყველაფერი და ნახოთ რა იქნება და მართალია ეს კაცი მაგრამ მე კიდე სხვა ის ქონდა მე არ ვიცი თქვენ ბილწები ხართ ხო მე არაფერს შუაში მე გეთანხმები მაგრამ მეორე ვარიანტიც ახლა ბილწები ხართ თქვენ მე არ ვაქვს კაცი არ მიფიქრია საერთოდ ეს მაურა, ე დაბერდი ჩემო რუკაში, დაბერდი. არა, დაუბრედი კი არ ჩვენ ხარ თვითონ ამეთანი ხაგაზმე. ბიჭო, ჩემი ასაკი როისაა, რა ქვია.
შენ ბავში ხარ ეს ვინაა ბიჭო 24 წელს არის ვინა წამოერჩა გვერდზე დადე ბიჭო აი მეგობრებო მოდი თავხედოთ მაინც კიდევ ერთხელ დღეს ვნახოთ X Infinity-ის ინტერფეისი Battle და Landy და საკუთარ საფრთხეს როგორაც აწყობდა AXS-ი ტოკენი რაც არის მაგრამ ერთი რაღაც უცნაური რაღაც იყო ჩემთვის იყო რომ ვებ გვერდზე წერია AXS-ზე რომ public price-ი არისო 0.1 დოლარიო და აღარა ეგ 0.1 დოლარი upgrade დაავიწყდა და update დაავიწყდა და დაავიწყდა არ ვიცი არის იქ სამაროდო ჩი და ტოკენი იქნება ამიტომ არაგერიოთ და შემთხვევით სხვადასხვა რამე არიყიდოთ მე ბირჟაზე ვყიდულობ და ნუ თუ ახალ თამაში რაღაცას გადავწყვეტ, მაგრამ შეხოში კი GetX-ის მაგალითად მიცემ და ჩვეულად მიყვებით ინსტრუქციას, როგორ მიიღოთ X-ის ტოკენები და რა ვიცი, შექმნით რა აქ თქვენი სამყარო, ითამაშეთ რა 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 მიდის თქვენი. ითამაშეთ ტოკენებს მიიღებთ, მე ფულში შოვით, ეგა არა დელი ამბავი. რა მოკლედ გეიმ ინდუსტრიაში ცალკე ის მინდა რომ მოხდოთ, ასე ვთქვათ. და ის რა ქვია მას მიმართულება და თან თამაშის ამბებში გურუკი ყავს აგერდა თუ რამე მე რაღაცებს ვასწავლი მე რა დავისვამ და ვამეცადინე რა იქ რაღაცას ავიცადინე თელამბებში და რაღაცებში ყოველთვის ხოიც მეგობრები მყავდა მე რა აი ეს პლატაობდნენ და მე ერთხელ შეკრება მოვაწყე რა არავის არ ჯეროდა და იმისი ჯეროდა ბიჭო ჩემი არ ჯეროდა და ხოიც და შეკრება მოვაწყე ორც კაციანი და FIFA ვითამაშით. რაც მოხდა გავაოცებთ. აი, არ გინდა ახლა ეს ისინი რა ქვია ამაზე. რაც მოხდა გავაოცებთ. რაც მოხდა. რაც მოხდება გავაოცებთ მართლა რა. აი, ძმოთ რა. მიუღე ვიგე მაგამოწეს. ბიჭო, აი ისეთი ჭედავს მოკლედ ლეპტოპის ამბავში, ლეპტოპს ზენ დააჭირა ჯიგრებო. ხო, ძეთა რა, ცუდა ცუდა. დაცხუნდა? ო, დაცხუნდა და. ხოდა მოკლედ რაღაც ტექნიკური ამბავი არის, მაგრამ მოდი მაშინ ჩვენ სახეებს უყურეთ და ისე გავიაროთ ეს ამბავი. თუ რა მეკითხვა ექნება, გამოუშვით თან ძადაგზა. ლინას პროექტს რაც შეეხება, იმედიად ჩემი მობილური სახლავზე გამოფხიზდა. და არ დაკვინავს. და არ დაკვინავს, მაგრამ საკუთარ კვინავს. ხოდა მათხოვე შენი. ანუ მაგას აქვს იმის მომატების ფუნქცია. არა, მაგის გამო არა. ხო და მოკლედ აი არა, ეს გეგამბავია. პირველ რიგში რაც მინდა არის რომ კითხებზე იმას რომ ბოლომდე გავამოწურავთ და მე თუ შევძლებ მაგალითად. ჯოი ჩემს ვიდეოზე იცინა, აპონჩი იცინით ძმაო ჩემს ვიდეოზე. დაწილოა და უნდა გაიცინა. აა ძმაო რატო უნდა იცინო ბრა ჩემს ვიდეოზე? ვის გაიცინა ყველა დაგიბარებდა. სტელა ბასენში წყალი რატო არასხია? კარგად არის ფიქრი? ახლა იცურება ჯიგარო და თუ მოგვისწრებს კარგად რო ვიქცევით მაგიტო იცურება. ჩვენი გადაცემის დასრულებამდე თუ მოგვისწრებს დაგემშვიდობებით აუზიდან თა. ორი ლინა რომელზე იძახი? აა ორი ლინა რომელზე იძახიო? ლინა AR აწერია. აი ლეპტოპში ვცდილობ რომ გავხსნამო ის ერთამი. აი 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 რაღაცა აი. აი შუა და აი აი შუა. აქეთ გადმოიჯექ. აქ შეიძლება აი და რაღაც. მე მინდა იყავი მან დავანები თავი. არა არა ეს აგერ აგერ მოიცა ვაჩვენოთ. მე კი ვუყურებ კაცო ლეპტოპი ჭედავს მე რა შუაში ვარ ჩემ. მე კი არ ჭედა. აა მე მეგონა ლეპტოპში უბრალოდ ვეხედა. ლეპტოპი ჭედავს ბიჭო. ანუ წერს იყოს და აიწერება წარმოიდგინე. ლინეარ. ლაინეარ. ლაინერი. აი ესა, ლაინერი ისა, რაღაცა პუჩსაც. სხვადასხვის მე რაც ვიკიდე იმის მერი აქ მომატებული 33%. და ამ პერიოდში ვიკიდე სადაც 2-3 დღისი რა. მე ზამ გამისორდა. ჩარცას რო ჩავხედოთ ლაინიარის. ეგრეთ წოდებული ლინასი all time high აქვს დაფიქსირებული სადღაც. მიდი რა ბიჭო, რა ის მოაწვალები რა. 27 ცენტი, ახლა არის სადღაც 4 ცენტი. შესაბამისად, საეთი აი 10x-ი ვერა, მაგრამ 5x-ი ან 6x-ი შანსი ექნება, მაგრამ სამაგიეროდ all time high-ის მოხსნის დრო რო დადგება, მე კაცმა არის 10x დადებს, 20x დადებს თუ 50x დადებს მოკლე პერიოდში. ამიტომ რა ვიცი, კარგი საინვესტიციო პროექტი არის, ასევე რა ვიცი, გადახედეთ მათ გუნდის წევრებსაც, ასე ვთქვათ, რაც აქვთ მიზანი და პირობები, ზოგადად რისთვის იღწვიან ეს ხალხი. მე სიმართლე გითხრათ, რასაც გადავხედეთ, ჩვენივად მომეწონა ტექნოლოგიურ კუთხით, უკვე თითქმის აღარც ვაქცევ ხოლმე ყურადღებას, მხოლოდ ბოლოში განვიხილავ ტექნოლოგიურ კუთხით, თუ ფულის საშონელ
მანქანად უყურებ რა. და მაშინ უყურებ უბრალოდ როგორც ტექნოლოგიკურ თუ უყურებ მაგალითად როგორც აი ეთერიუმი არის რომელსაც ერთხელ გატესტა რაღაცა შეცდომა ჰქონდა მერე მეორე გატესტა შეცდომა ჰქონდა მესამეჯერ მეოთხეჯერ და არის მეორე კრიპტოვალუტა და ლაითკოინსაც ანდასაც ეგეთ კოინებს ახლა ლინას და სოლანას და ასე შემდეგ ყველას აქ დასამტკიცებელი რაც არ უნდა ბევრი გველაპარაკო მტკეთკელი სიტყვები რომ ასე ციდან ვასწავებს მოხსნითო ჯერ მოდი მიწიდან აიღონ რაცა ასაგები და მე წავიდე ცაში აქვე შეგახსენებთ აკურებლებო რომ ჩვენ ვეძებთ ტრეიდერებს საკმაოდ კარგი კომპანია იქნება სადაც შეძლებთ ტრეიდინგს ვინც თქვა თავს პროფესიონალურად და ნორმალურ ტრეიდერად ვინც თავს და გაქვთ სურვილი რომ ჩვენთან ერთად იყოთ რა ვიცი შეგიძლიათ მოგწეროთ PM-ში რა ვიცი დავკონტაქტეთ და შეგვიძლია შეხვდეთ მე თქვენი პირობები ინვესტორსაც გაახსნათ და ну მოკლედ ძალიან ესეთი მარტივი გამჭვირვალე პროცესი იქნება და არ შეგეშინდეთ მოკლედ მოგწერეთ პირად შეტყობინებაში ბაქარი მედია რა ვიცი აღარ უფარავ დაო კაი ხესფარავ აჰა ლინა ესე გიორგი ჩაპიჩაძე მოგწერა ლინაზე და X AX SEO სტოპებს სადმირჩებთო ხო და წესით ლინას და XS futures-ი არ აქვს მაგრამ თუ სპოტზე ვაჭრო გიორგი ბაინასი არის და ეს დაისრული მაშინ მერჯინი ექნება თუ არის მერჯინი არის არის დაისრული იმაზე ბაინასი მერჯინზე არის შანსი არა ესეა თითქმის ყველა არის ხო მერჯინზე futures-ზე არა მერჯინზე რა ვიცი მაგრამ სტოპს ავი ლინაზე და იმაზე რა მე რა აი როგორ აი ლინას და AX XS უყურებ ძინა როგორ სპოტის ამბავში რა ა სავაჭოთ არ უყურებ ეს არა ხო აი სპოტის ამბავში რა რომ ინვესტიცია გააკეთო და რაღაც ინტერვალი აიღო და დაელოდო არა ანუ თუ დაუშვათ ხოლო სავაჭოდ იმდენი წვილია ახლა XS-ი და ის არა XS-ზე და იმას არ უნდა ივაჭრო რა მაგას ჯობია ეთერიუმზე ივაჭრო რომელიც კიდე შედარებით უკეთესად იქცევა ბაზარზე ვიდრე ნებისმიერი სხვა ანუ ბიტკოინთან შედარებით ანუ ბიტკოინის მიმულობასთან შედარებით ეთერიუმა ძალიან არგუმენტი მინიმუმ ის არის რომ მინიმუმ ფუნდამენტური ანალიზით იმას უფრო მეტი ფო გექნებათ მაგ დანარჩენ ტოკენებზე ვიდრე ამ ზეკოინებს. აი Wi-Fi რა პროექტიაო. გამარჯობა მამუკა. გიორგი ყველას დაგიბარეთ ეს მომენტი მინდა მოჭერითო. აი რა. ქუთაისში მენა ძექს დამიდგამენ ეს ის არის. ავტოს ახლა ციტყას თუ გადაასხავთ ხოლმე კი არ კი არ იწובה ამ სიცხეში. მე ახლა რუჩს ვიღებ შენივად. ხო და მაგარანაი პორომდე პორომდე. მოიცა ი Wi-Fi ხარუჩს მიიღებს, ერე FIFA-ში მომიიღებს. აბა რა, რუჩი საგამო. Wi-Fi Yearn Finance ვიცი და სხვა შორის აქამდეც ვიღაცამ ეს მიხსენა და Yearn Finance ო, ნამეტანი ბევრი ხეს. ჩემთვის ნამეტანი ბევრი $29 ნამეტანია რა. ჩემთვის. არა, თუ პროექტს გეცავს. აი, პროექტი ჩავხედავ რა არის საერთოდ რა უნდა და ისთვის მოვალი. საერთოდ ხომ არა, აი ჩადი რა, ჩადი შე დალოცვიო, ჩადი. ჩადი შეგალოც. Wi-Fi, აი მე შენელებული კადები კოსმოსში მგონია თავი. დე დაი აქ ნაპირები კაბიჩი. კაი, მოგეთ Yearn Finance-ი ერთი ორი სიტყვა რომ გითხრა, მე რაც მახსოვს. თო გაჩერდი რა. თუ აბა, რა ინტერესებს ჩემს იმას ლეპტოპს, არა ინ თავის მოძრაობს ესე, ავტონომიურია რა. ინდა ისე უთხარი, ინდა ასე უთხარი, თხოვე ადამიანურად, ქალურად, კაცურად, აფეა იმას რა ინტერესებს. The live on finance price today, okay, today არ მაინტერესებს რა price-ი აქვს. მე მაინტერესებს პროექტს რა ის აქვს, ასე უთხარი. ხო და მოდი, ვა, farming-იც აქვს, deficit-ც აქვს. New CEO ratings analysis by estimates socials. მოდი ნახოთ ნიუსები რამოდენიმე რა ხდება ამასთან დაკავშირებით. Historical data არ მინდა. As Yearn Finance yield walls grow, pro projects define boundaries. Yearn Finance acquires $408,000 დოლარი მოუპოვებია DeFi-ს. არა, არაფერია რა დეფისთვის ეგ. Yearn Finance serves to $4 million-ს ა ფაქტობრივად.
რავი, გადავხედა მამუკა უფრო დეტალურად, ახლა უბრალოდ ტექნიკური ის არმაზებს რა, რესურსი არმაზებს, საშუალებას უცებ ნახო რაღაცები, იმიტომ რომ ნელა მუშაობს. თორე ახლავე ნახავდი ერთი ორი სიტყვა მინდა რომ წავიკითხა და გავიხსენებ, იმიტომ რომ მახსოვს ეს კოინი საიდან რა, ან სადღაც 2020-ში ან 2019-ში მქონდა უკვე ერთი ვარიანტია და მაგედან მახსოვს. ან მახსოვს, შეიძლება სადმე შენახო. ეგეც არა გამოიწვია. ან კიდე ვიღაცა მითხრა და გამიხილე იმასთან ერთად. ხო და მოკლედ გადავხედა ამ ამბავს რა. და ჩამახედე ძმაო რა, კითხები ნახო ერთი ვინმე. სუშიკაში ვარ. ჩვენში დაჯექი შეც კიდე მაგარია, ასი კლავთ აქვს და თურმე კითხავდა ხმა ხო ისმის და გამოხვალ და იმას სამ რა სცენას. მართლა გეუბნები, არ გიყადავი. სუშიკა. საქართველოში არის რაიმე კომპანია სადაც ტრეიდინგს ასწავლიან. ჩე ჩვენ არ ვიცით რამე სერიოზული. ჩემი აზრით რამე სერიოზული, უფრო სწორად ჩემი აზრით რამე სერიოზული ჩემი აზრით არ არის. მაგრამ ერთი მგონი არის, სადაც ბულბიერნა არ ვიცნობ უბრალოდ, ამიტომ ვერც იმას ვიტყვი რომ კარგები არიან, ვერც ვიტყვი რომ ცუდები არიან, მაგრამ ის ასეოს იდეალური. არ ვიცით. ხო, არ ვიცით. მაგრამ ეს ერთი რაც ვიცით, იქნება. ხო, რაღაცა იქნება. რაღაცა არა, იქნება. ტრეიდინგ სასწავლო კურსები იქნება, უბრალოდ მინდა რომ კარგ ხალხთან ერთად ვქნათ ეგ ამბავი. ისეთი მაგალითად შეგვიძლია შევაპაროთ აქედან როგორიც არის თეზი. ხო, მაგივი რაღაც იქნება რა. და ასე შემდეგ, რა, რომელსაც კარგი გამოცდილება და შეუძლია ახსნა და გადმოცემის უნარი აქვს ძალიან კარგი. იმიტომ რომ ბევრი შეიძლება კარგად იცოდეს ტრეიდინგი, მაგრამ გარტყმაში არ იყოს როგორ გადმოცეს ეს თავისი სკილები და როგორ ასწავლოს სხვას. შესაბამისად ცოტა პრობლემური იქნება ეგ. სპოტზე ვარო. ჩემი აწოლებენ და ვერ ვიცი. ჩვენი ტექნიკური ჯგუფი მეგობრებო, ძაღლებს აწოლებენ ნაძვებთან. უნამუსოებო. სპოტზე ვარო გიორგი. ხო, სპოტზე თუ ხარ გიო, რა ვიცი, ამორ ტოკენში თუ გააკეთებ, უბრალოდ ინვესტიცია გააკეთე, მე გირჩევ. ოღონდ ისეთი ინვესტიცია გააკეთე, რომ არ დაგენანოს. ეგეთ ამბავი, რა ვიცი, მაგრამ მინიმუმ ერთი $50 ინვესტიცია მაინც უნდა გააკეთო ზოგადად რა. მე რას ვუყურებ, რომ რავი ერთი 4x-ი შეირგო რა. ხდება ეს საწონა. ჩანდი ბიჭო, აუ პრინციპ არ დაანთავარ 2 საათი. 2 საათი, ხეს მეთემა 3 საათიანი გადაცემა, 3 საათის განმავლობაში ვილაპარაკებ ყველა ხეზე. არა, რაღაცები მინდა რომ უთხრა კიდე რა, ამათ და всё, დავანთავრებ რა. კითხები თუ გაქვს გამოუშვი და всё, უკვე მოვრჩებით არა პრობლემა, თორე ლუკას ვაწუხებ უკვე რა. არა, მე არ ვაწუხ, მე ადგები და ისო, მაგრამ უბრალოდ ვამბობ რომ ამუზი ავაგდე. არა, გადაცემა გველოდება ამთო შორე. მე არ მაწუხებ, მე დავჯდები, მე მაყურებელს ცენ პატივს და ვიცდები კაცო, არა პრობლემა. ჩედი ახლა. რა ამუზი ავაგდე? ასე უნდა ვიგო მარტივი. რო ჩვენ გადაცემა გადაცემების პოალი. კაი, ეს არის და მოდი ერთიც აი ლუნას ვაჩვენოთ. და ეგა. ლუნას და დასრულებული ამბავია. მეგობრებო, მავიწროვებენ ხალხო. მავიწროვებენ. დრეს მაგოდი. მე თვით რა განსხვავება სექსუალურ შეიძლებასა და ფლიპ შორის. კანდელოს მე არ ვიცი. მე მგონი ლუნა დღეს შედის არა როგორი იყო იქ რაიწერა საქართველოს კალენდარში თანახმად გასხოვება ის არის რომ სურვილი და თანხმობა შეიძლება გეპრინტაუთ კი არა როგორი არა ცალსა მორჩა ბაზარ ე ჩემი უგლე აი ეს არის ლუნა მეგობრებო პერა ლუნა ჩახედეთ სხვადასხვა ესეც საინტერესო პროექტია ჩატიც ძალიან საინტერესო აქვს ამიტომ მიაქცეთ ყურადღება უკვე დასასრულს უნდა მიუახლოვდეთ უფრო ის ასე ვთქვათ ტექნიკურად დაალაგებულად შემოგთავაზ უკვე მე თბილისიდან ხვალე ჩახოთ იქნება ანაკლიდან და ეგ იქნება. რა თქმა უნდა ჩვენ მოვაჭრებთ შევახსენეთ ნაციის რომ პოზიციები გახსენია შორტზე, პოზიცია გახსენეთ 29-დან 9-ამდე 12-ზე. აი ჩავხედავ რა სადამდეზეა. ხო და მოკლედ 14x-ზე სტოპები დაყენებული გვაქვს, იქ სადაც უნდა გამოვიდეთ 25-25 და 50%-ის ნაწილები. ასევე იცით რომ გვაქვს ფანდრაიზინგი, ამით არ ცხოვრობთ, მაგრამ შეგიძლიათ ჩვენს პროექტებში მიიღოთ მონაწილეობა და გახდეთ რაღაცა დიდი ოჯახის წევრი. ასევე შეგიძლიათ მეგობრებო და ნუ ჩვენთან ერთად იგულავოთ მოკლედ სხვადასხვა ადგილებში. ასევე მეგობრებო, ჩვენ გვაქვს YouTube არხი, მოიწონეთ, დაასაბსკრაიბეთ, გამოყვევით, რა ვიცი, დაგვიწერეთ კითხვები, მაქსიმალურად ვფიქრობთ, რომ სწრაფად გაქცეთ კითხვებზე პასუხები, ბევრს დავეხმარეთ უკვე ვიღაცებმა თანხები დაკარგეს კიდე რა ვიცი რაღაცები. ესე იგი ეს ქსელი შეცდომები არის, აი როგორი ტვინის ჩამა, ესე პიზდეც. ყველას მოსდის. აი, ვინც არ უნდა იყოს დიდი გამოცდილი, გამოუცდილი ყველას მოსდის აბსოლუტურად რა. ამიტომ ყურადღებით იყავით გადარიცხვის დროს, ქსელს დააკვირდით, რომელი ქსელით რიცხავთ თქვენს ტოკენს. და რა ვიცი, შეგახსენებთ, რომ ჩვენი სპონსორები არიან
კოინმანია წერტილი G თქვენი საიმედო მეგობარი თავისუფალ სამყაროში და დამპირებული სპონსორი სასტუმრო ანაკლია, რომელიც იყიდება 4 მილიონ კრიპტოვალუტაში, ანუ 100 დოლარის კრიპტოვალუტაში. ვაჭრობა მოსულა, ივაჭრეთ, ევაჭრეთ, რა ვიცი, დააკლებიეთ, მიამატებიეთ, მოწერეთ და ჩვენ ცოტას დააკლებინოთ. კრიპტო ბაზრიდან მოведით თქო და ცოტა ისე დაგხვდებიან რა. სუფრიმთან მთელი ამბებით. თქვენი კრიპტო ბაზრიდან ნახარტო. მოკლედ ჩვენ სადაც მივიდოთ, ყველგან ეგეთ სახელს თვალებთ რა. ვიღაც ვიღაცები შეიძლება ცოტა ისეთი ბღმებიან, მაგრამ არა უშავს რა, ხა ცოტა რა ვიცი. ცოტა ბღმასა. მოკლედ გემშვიდობებით პოზიტიური დღეს გისურვებთ, თორე მე მცემენ ახლა უკვე კარგად იყავით. კრიპტო ბაზრის სპონსორია CoinMania, შენი საიმედო თანამგზავრი თავისუფალ მომავალში.